შვიდობა ყოველს, მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. ერთი სიტყვით მე მინდა ნულიდან დავიწყო ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა თხოვთ მაგას, ვისაც არ გესმით ეს საკითხი, თუ რა საუბრობ, რაზე ვსაუბრობ, რა ბანანზე ვსაუბრობ, რა ანდანზე ვსაუბრობ და ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ ნულიდან ყველაფერი. მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს ამაზე ჩაწერილი, ჩემს YouTube კანალზე ეს ატვირთულია, ჩემს YouTube კანალზე ამაზე დრო ხარჯე. კერო ხარჯე, უბრალოდ დრო დავწვი და ვიღვაწე. ამისა მიუხედავად, მეგობრებო, თქვენ მაინც მოითხოვთ შემგან, რომ ნულიდან დავიწყოთ ყველაფერი. კარგი, დავიწყოთ ნულიდან ყველაფერი, სანამ ზეთი გამოილია, სანამ ძალა გვაქვს. მე შემიძლია თქვენ გესაუბროთ ამაზე, თუ რას ნიშნავს ბანანი, თუ რას ნიშნავს ანბანი, თუ რას ნიშნავს ასე შემდეგ. მოდი დავიწყოთ იქიდან, საიდანაც გასკდა ეს ყველაფერი, ხო? დავიწყოთ იქიდან. მაგალითად, დიდი ხანია მე ამ ანბანზე ვმუშაობ, ძალიან დიდი ხანია ამ ანბანმა დაიწყო ჩემთან საუბარი. რა ანბანმა? ჩვენმა ქართულმა ანბანმა, ჩვენმა 40-მა ქართულმა ანბანმა, ასობგერამ, ასონიშანმა დაიწყო ჩემთან საუბარი. ეხლა თქვენ ვერ ხვდებით რა საუბარი, ხო? ადამიანები გონია, რომ მხოლოდ ადამიანები საუბრობენ და მხოლოდ ადამიანებს აქვთ ენა, მაგრამ ვისაც გსურთ გაგება, თუ რა ანბანზე ვსაუბრობ და ასე არის დაწერილი, რომ მხოლოდ ძლიერები გადარჩებიან. რას ნიშნავს ძლიერები? ძლიერია, ხო? ძილს მოერევიან. ვინც ძილს მოერევიან, ისინი გადარჩებიან, მეგობრებო. ძილი ერიათ, მაგრამ გამოფხიზლდებიან, ღვიძილში არიან, ღვიძილში არიან, ხვდებით? ანუ მე ადრეს მქონდა ამაზე საუბარი 2 წლის წინ, როდესაც პატრიარქს ვესაუბრებოდი ვიდეოებით და ვეუბნებოდი, ამ ირანი უნდა გამოვიდეს ღვიძილიდან, ამ ირანი უნდა იხსნას ლაზარემ, ამ ირანი უნდა ამოვიდეს ჭადან და ასე შემდეგ. ამას ვერ ხვდებოდით, ზოგიერთი ხვდებოდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის, რაც ბანანმა გახსნა, მე ეს აქამდე არ ვიცოდი, მეგობრებო. მეც ეხლა გამეხსნა ბანანით, გაიხსნა ის, შეიძინა ყველაფერს, იმ ყველაფერს მე რასაც ხსნიდი, შეიძინა ამას თავისი მნიშვნელობა, ანუ მნიშვნელობა არის მანუ ნიში. მანუს ნიში შეეძინა, მეგობრებო, და ველი ასევე არის ამ სიტყვაში. მანუს ნიშნს ველიო, ანუ მინიშნება ნიშნავს სწორედ ამას, რომ მანუ არის ღმერთი, მანუს ნიშნს ველი, ესე იგი ღმერთის მინიშნებას ველიო, ხო? მინიშნება შეეძინა, მეგობრებო, და ეხლა უკვე დავიწყეთ ანი ბანიდან. თუ ბან ანი ადის მაღლა, ანი ბანი ჩამოდის დაბლა. ეხლა უკვე ნახეთ, წარმოიდგინეთ უბრალოდ ის ჩემს page-ზე რაც დავფოსტე, ხო? თევზები 2, 1 აღმავალი, 1 დაღმავალი. ეს არის ყველაფერი, მეგობრებო. ვინც ვერ ხვდებით ეს რა არის. მაგალითად, თუ რა მოხდა ნარიმანის კართან, ეხლა მე აგიხსნით მოკლედ და შეიძლება მიხვდეთ მაგას. თუ კი ნარიმანმა მოითხოვა ბანანი თევზის თავიდან ბანის ანამდე ასლა, ანუ ბანი ადის ანში, ხო? ბანი უნდა ავიდეს ანში. მივიდა ბანანი, ავიდა ბანი ანში, ხვდები? და მერე ჩამოვიდა ისევ დაბლა, ჩამოვიდა დაბლა და უკვე ანი ბანში ჩამოვიდა. და როდესაც ანი ბანში ჩამოვიდა, მეგობრებო, ამას დაირქვა უკვე ანბანი და ამიტომ მერე გამაჩერა ნარიმანმა და მითხრა ამომიტანე ანბანი. ეხლა კი აღარ მომთხოვა ამომიტანე ბანანი, არამედ მომთხოვა ამომიტანე ანი ბანი. ანუ ესე იგი გამოვიდა, თუ ბანი ანისთან ავიდა, მაშინ ანი მუთხრა ბანს, ეხლა უკვე დაიწყა ლაპარაკი, ანი ბანით ლაპარაკი, ხვდებით? ანი ბანი, იმიტომ ყველა არ ქვია ჩვენს ანბანს, ანი ბანით საუბარი. ანის ბანით საუბარი პირველად, ხო, იყო ანიო, გეუბნება თევზის ფხაში ჩატეული ეს ჩვენი ქართული ანბანი, გეუბნება რომ პირველად, ანუ პირის ველად, პირველად, ასევე ერთიანი იწერება, ერთიანი იქ და წერტილი ასმის, პირის ველი, ანუ პირველად იყო ანი.
გეუბნება პირდაპირ ეს ანბანი. Და შემდეგ შეიქმნა ბანი. Გავიდა განზე, ავიდა დონეზე. Დონეზე ასვლას ნიშნავს, მეგობრებო. Დონის ასვლა არის თვალში ჩაჯენა. Აი კიდევ ერთხელ დაგიფოსტავთ აი ამ თევს და დავიწყოთ ანი ბანიდან. Ხო? Ანი ბანი. Ერთ თევს დავფოსტავ, მეგობრებო, ერთ თევს. Თუმცა კარგი იქნება თუ ორივეს დავფოსტავ. Აი, მოდი ესე მე ამას აქ ჩავდებ ესე. Და თქვენ მიხვდებით თუ რას ნიშნავს ანი ბანი. Შეხედეთ თევზის თავს, მეგობრებო, თევზის თავში არის ბანი და ანი მოთავსებული, რომელიც ბანი ადის ანთან. Როდესაც ბანი ადის ანთან, ანი ეუბნება ბანს, ახლა უკვე შეგიძლია დაიწყო ანი ბანით საუბარი. Თქვენ უნდა გააცოცხლოთ თევზი, ანუ კუდრხეული თევზი უნდა გახადოთ. Ლი არის თევზის კუდში. Თუ თქვენ თევზის კუდრხეული არ გახადეთ, ხო? Თუ თევზი კუდრხეული არ გახადეთ, მაშინ, მეგობრებო, თქვენ ვერ გააცოცხლებთ ხეს, ანუ თევზს, ძელს, ასევე ძელს, რასაც ეწოდება ძელი. Ეხლა ნახე, თქვენ ამ ანბანის დედაჩემიც მეკითხებოდა, რომ აი როგორ დავიწყო, როგორ გავიგო. Აიღემეთ კი ეს ფურცელი და პასტები, როგორც არის დახატული აქ დახაზული, გააუმჯობესე ეს თევზი, ვეუბნები. Დაიწყე უბრალოდ გადახატე და შენ მუშაობაში მოგდის მთელი ეს გეხსნება, თორე ისე თუ არ გაგეხსნა, ხო? Თუ არ იმუშავე, არ გაგეხსნება. Აი რას ნიშნავს ფუტკარი? Ფუტკარი არის ფარი, უნი, კარი. Ფარი, ფუტკარი რატოა მუშა? იმიტომ რომ ის დაფარულს ხსნის. უნის ფარულ კარს ხსნის. Რითი ხსნის? თავისი მუშაობით, ხო? ესე არ არის ჰარი ჰარალოზე მოგეცეთ მართლა რა. ჰარი ჰარალო ნახეთ სად ზის? ჰარი და ჰარი ჰაი და ჰო ზის ქვემოთ კუდში. Და კუდში რომ ჩახვიდე, შენ ანი ბანიდან უნდა დაიწყო. ჰარი ჰარალოზე მოცემას რას ნიშნავს, ხდებით? Ჰარი ჰარალოზე მოცემა ნიშნავს, რომ პირდაპირ კუდში გადაგიტყორცნონ, მაგრამ კუდში ვერ გადაგიტყორცნიან, თუ შენ არ გაიარე ანბანი. ანბანი თავიდან თუ არ დაიწყე, თევზი თავიდან ყარს. ყარის გაყრა ხდება, მეგობრებო, თევზის თავიდან. ამიტომ ქვია, ანუ ქართული ენის მნიშვნელობა რატო იძენს, იცით უფრო დიდ საოცრებას? Იმიტომ იძენს, რომ მეგობრებო, შენ თუ არ გესმის, რას ლაპარაკობ, რა ენით ლაპარაკობ და რა მნიშვნელობები არის ამის დაფარულში, ხო? მაშინ შენ დაბალი სიხშირით ლაპარაკობ და სამყაროს ჭირდება მაღალი სიხშირეები. ეხლა რატო გჭირდება ჩვენ ამ ანბანის გაგება, იცით მეგობრებო? Როდესაც ჩვენი ანბანი დაგვისუსტეს, ხო? ჩვენი ანი ბანი დაგვისუსტეს. დასუსტდა და შეიცვალა მთელი ეს სიტყვები. Და პირველად თუ სიტყვა იყო და სიტყვამ შექმნა ყველაფერი, ესე იგი, სიტყვა თუ დამახინჯდა, აგ სიხშირეც დამახინჯდა. Თუ სიხშირე დამახინჯდა დედამიწის და სამყაროსი, ღერძმა, მეგობრებო, დედამიწის ღერძმა გადაიხარა. ხარხარებს, რომ ანუ რატო გიხარია? ხარი რატო არის სიხარულში ჩასმული? იმიტომ რომ თუ გადაიხარა, ეხლა უნდა გადმოვხაროთ, ხვდები? Როგორ უნდა გადმოვხაროთ? ხარხარო გეუბნება. Რომ გახდე ხარ, უნდა თქვა ჯერ ვარ, ხვდები? Ჯერ უნდა თქვა ვარ და მერე გეუბნება ვიღაცა ამბობს არის, ანუ გამოვიდა ჯვარი. Და ჯერ არის ჯანი. ჯანი თუ ხარ, ვიღაცამ უნდა თქვას არის ჯანი. Და თუ ვიღაცა იძახის არის, ესე იგი მისი პერსპექტივიდან უკვე ხარ შენ. აქაც გამოდის რომ ხარხარებ, ხვდები? ხარ, ყველა ამბობს ხარ, ჯანი ხარ. რა ხარ? თუ კი გადაიხარა ღერძმა, უნდა გადმოხაროთ. გახარებული ხარ, ხვდები? ანუ აქ უკვე ხარებაც რას ნიშნავს? ხარება არის სწორედ ის, რომ შენ უკვე ჩახვედი იმ ცნობიერებაში, რომ თქვი რომ ვარ. Მე ვარ ის, ვინცა ვარ. Და ვიღაცა გეუბნება რომ ხარ. კი, ხარ. გეთანხმება, ხვდები? ამაზე მე ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი, თუმცა მეგობრებო, სანამ არ მომეცა კოდი,
ani banis codi, me vermi hudi, da zustat me laparacobdi dahlovit intuicit. Magram ehla snobiere bit laparacob tebi. Intuicit avida snobiere pași. Da ehla meșem zagih snat tu rasnish naus harhari, rasnish naus ambani, rasnish naus ves dro, rasnish naus gani bani li, rasnish naus esta esta es. Meromaragih snat me govrepot, quentu tevs aiam tevzi schemas aiirept, da chahazat. Ubrala, alami aiget, da daic get hazua, ho, ik mihudebit sadra rogorari, zic gage hsne, badic quentu ton daic get saubar, zic nahaut raris cinuri, cini da uris hazia cinuri, raris par uli, pari da uli, pari unida lis paria hazia paruli, raris harhari, raris eva. Ratom trialeps ეს ყველაფერი, ratom არის ასომთავრული თავდახრილი, ratom არის მხედრული თავა, მხედრული არის მეგობრებო, მხედარი, რომელიც მიდის წინააღმდეგ, ხო, დინების წინააღმდეგ. Დინების წინააღმდეგ მიდის ჩვენი ლიც, სხვათა შორის, და სვასტიკა არის, რომ იძახიან, სვასტიკა დინების მიმართულებით მიდის. Საათის ისის მიმართულებით მიდის და მხედრული მიდის დინების საწინააღმდეგოდ, ანუ გამოდის, რომ ჩვენი ლი, რომელიც კუთში ზის, მეგობრებო, არის მხედრული. Მხედ რას ნიშნავს? Manu ხე დონი ლი. Ანუ ეს რა ხეზია საუბარი, ხო? Ამბობთ, ხეები გადაჭრესო, ის იძახის სისამაია. Ხეები გადაგვიჭრესო, ის ხეები კი არ გადაგვიჭრეს. Მატერიალური და როგორ ვეღარ გამოხედითო ქრისტე გეუბნება, ჩვენ უნდა ვიაზროვნოთ იმ ხეებზე, რომელიც არის ხილული, უხილავი ხის ვაშლი, ვაშლიკერ და ხილი, უხილავი ხის ხილი, რომელსაც იცავენ სერაფიმები და ქერუბიმები, სერაფიმები და ქერუბიმები იცავდნენ, ეხლა უკვე გაგვიმხილეს მეგობრებო, ეს ხილი მოგვცეს, ნახე, ბანანი ყოფილა თურმე ეს ხილი, პალმის ხეები, ნახე როგორ არის აქ პირდაპირ, პალმის ხეებით არ შეხვდნენ ქრისტეს Palmis totebs upendnen da palmis totebit miegebnen Kristes. Akats banania, nakhzenebi banani, palmazi aris palma kide, alishizis palma, kho? A da l aris ali. Da tu ma aris manu, kho? Man, m aris man, an, a aris an. Mani aris Alma. Ხვდებით როგორ საუბრობს, უნდა ჩაეძიოთ, აი მაგალითად, მოდი, თანამედროვე ენით ვილაპარაკოთ. Მაგალითად, მე გეტყვით ახლა თქვენ გაერო. Გაერო თარგმნით, აბა რას ნიშნავს? Და გაეროს უკან ფარულში რა დგას? Გაერო. Ხო ქვია გაერო? Აბა ახლა ვნახოთ ფარულში რა დგას გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. Ხო დგას? Ნახე რამ ხელა სიტყვები გამოვიდა. Ეხლა აიღეს თევზი და ზუსტად ისე თარგმნე ბანში რაზის ბ ა და ნი ხო ბ თავისავად ანია მერე ა არის ანი და ნ არის ნარი გამოვიდა ბა ნარი ხო გამოვიდა ბა ნარი და ბა ვ შვიო რო გეუბნება როგორ უნდა შვა ბა ბა როგორ უნდა შვა Aba gamoițen, mai gantolebe bitna visau protehvam. Amoțane bitu prosoret. Tu șen ba șvi, ese gișen gamodihar șvi li. Li sadzis, kutși, ho? Tu șen gamodihar șvi, tu șen li șvi, ese gișen gamodihar ra? Li tu șvi gamodihar hmerti. Li, ali gamodihar, ho? Ali. 2015 წელს კიდე გავიმეორებ. Ანუ ღმერთები თქვენ რო ხართო, ქრისტე ეუბნება თავის მოწაფებს. მოწაფებს კი არ ეუბნება, რაბებს ეუბნება. Თქვენ რომ ხართ ღმერთებიო, ეს არ წაგიკითხავთო წიგნებშიო, თქვენს ნაწერებშიო? Როგორ შეუწორა, ხედავ ქრისტე? Ჩვენ კიდე გვაშინებენ როგორ შენ ღმერთს ადრი თავს, არ უნდა შეადარო თავს ღმერთი, ღმერთს თავი თუ შენ არ გაქვს მიღწეული ლის მდგომარეობა, ალის მდგომარეობა, ანისა და ლის მდგომარეობა თუ არ იცი რა არის, მაშინ შენ არ ახარ ღმერთი, მაგრამ თუ შენ გაიგებ დაფარული
მხარე და ამ ალის დაფარულ მხარეს შენ ხარ ღმერთი მეგობრებო. აი ეს არის და ეს. შენ თუ არ განიბანენი, თუ განიბანენი თუ ხო, აი ნახეთ თავს შეხედეთ თევზის თავს და განიდან ბანში გადადით, აბა, განიდან ბანში თუ გადახვალთ, შენ განიბანებით, ხვდები? Tu gani bani gani banebit, mașin tkven ganbans miebmebit. Ganbani kide sad aris tavshi yo, tavshi aris tevzis tavshi. Tu tevzis tavshi moxtebi da shiaghtsev vesa da es dros gashri, anu khels gashri, khelidan gakhval da akhval enashi, mașin shen gani banili khar. Ხდებით? Რას ნიშნავს განბანა? Თუ მე ცხლით მოგნათლეთო, მოდის ის, ვინც ცეცხლით მოგნათლავთო. Ცეცხლი რა არის, მეგობრებო? Ცეცხლს რა ასდის? Ალი. Ანუ გამოვიდა ისევ ანი და ლის თავი, ძელი. Ეს არის ის ძელი, ის სვეტი ცხოველი, რომელიც უნდა ენთოს ჩვენში. Momitanet santelio, ხო გეუბნებათ? Narimani ara, santeli momitaneto, santeli stema unda gadavchrato. Santeli ra ari, megobrebo. Antebuli ali, ხო? Azdis santels, ძელია, პირდაპირ ძელია. Ძე, რომელიც არის antebuli san, თქვენ ხართ antebuli santelio, გეუბნებათ ქრისტე, თქვენ თავად ხართ სანთებული სანთელი და მომიწია მე ნარიმანის კარზე ამის თქმა სხვათა შორის ის სანთელი რომელიც ნარიმანმა ხელში ჩამიდო ისა გაავებულ ქალს მივეცი არ ვიცი რას მეჩხუბებოდა აღარ მახსოვს რას მეჩხუბებოდა მაგრამ მე მას მივეცი ეს სანთელი ანთებული სანთელი მივეცი და უთხარი რატომ ხარ მეთქი აქ მოსული თქო ხომ ხარ მეთქი სანთლისთვის მოსული თქო და აჰა მეთქი ეს სანთელი შენთვის არის თქო და როცა ამედი მერე მაღლა რომ წავიდა ეს მთელი ამდენი ხალხი ვინც კეტავდა ყელს ხო ავედი მაინც მაღლა, ვინც ამოვიდა, ვინც დარჩა იქ, იმან მოისმინა რა მოხდა. Და მე უთხარი ამ ხალხს. Მე რო გაძლევდი მეთქი ამ სანთელს ხო, ერთ გოგოს ვეკითხები საყვარელს. Რატომ არ გამომართვი მეთქი? Არა, შენ არ მოგეცი მეთქი, საწაიღეთ ხო. Მე არ გამომირჩია შენთვის, შენ საწაიღე ეგ სანთელიო, რატო გადააგდეო? Მეთქი მე სანთელი არ გადამიგდია მეთქი, რომ გადამეგდო მიწაზე ეგდებოდა. ვიღაცას მივეცი მეთქი, ვისაც მადლი სჭირდებოდა თქო. Ხო და მე რა თმინდა მეთქი სანთელი, მე თავად ვარ მეთქი ანთებული სანთელი თქო. ხდები? იმიტომ რომ მეგობრებო, ანთებული ორი ვედრო მომიტანეთო გეუბნებათ რა. ორი ვეს დრო მომი არა, ორი სუმკა, ორი ჩანთაო თუ რაღაც, ორი ა ხო, ეხლა ლექციას ვატარებ. Კარგად. Შენ როგორ ხარ? Კაი, მეგობრებო, გავწყვიტოთ ეხლა. Მეგობარს სასაუბროთ მოведით, უნდა ვისაუბროთ, გავაგზავნოთ მე სხვა დროს და აუცილებლად აგიხსნით ყველაფერს, კითხვები დამიშით. Გემშვიდობებით, აბა.